რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს წიგნის კითხვას ბავშვებში შესაბამისი ჩვევების განვითარების აუცილებლობას საზოგადოებას კიდევ ერთხელ ახსენებენ. საქართველო წიგნის საჯაროდ კითხვის საერთაშორისო დღეს აღნიშნავს წიგნიერების დონის ასამაღლებლად დაგეგმილი კვირეული ხვალ საინტერესო დისკუსიით დაიხურება. როგორ უნდა დავარწმუნოთ მოზარდები, რომ წიგნის კითხვა მნიშვნელოვანია და რა როლი ეკისრებათ ამ პროცესში მშობლებს? ეს იქნება ხვალ დაგეგმილი შეხვედრის მთავარი თემა. იკითხე ხმამაღლა, შეცვალე მსოფლიო, ასეთია წელს გლობალური ღონისძიების მთავარი სლოგანი. ხელში რომელი წიგნიც ჩამევარდება, იმ წიგს კითხულობ. მე წიგნის კითხვა იმიტომ მომწონს, რომ მიყვარს ამბებს რო უსმენ ხოლმე და მერე ვიფიქრე, რომ მოდი ჩემითაც წავკითხავ ჩემ თავს ზღაპრებს თქო. შვიდი წლის მაშო ამბობს, რომ ამბის თხრობისადმი ინტერესი მშობლებმა გაუჩინეს და მისი ასეთი სიყვარული ლიტერატურისადმი ძილის წინ მოყოლილი ამბებით დაიწყო. მას შემდეგ უკითხავს თავისთავად წიგნებს, რაც კითხვა ისწავლა. კითხულობს ყველაფერს, რაც მის ყურადღებას იპყრობს. ზუსტად არ იცის, რა იზიდავს წიგნში, თუმცა მისთვის მთავარი გასართობია. ჯერ პატარა რო ვიყავი, დედა და მამა წიგნებს რომ გიკითხავდნენ, მაშინ უბრალოდ უსმენდი და მე ცოტა რო გავიზარდე მამა ჩემი რო დავინახე წიგნებს როგორ კითხულობდა ღამე, მეც მომინდა. პირველი კლასიდან უკვე, როდესაც შეძლო ასოების გარჩევა და სწავლა, თავიდან ნელ-ნელა, მაგრამ უკვე ინტერესი გაუჩნდა, რომ დამოუკიდებლად წაეკითხა ეს ყველაფერი. და ჩემი მეუღლე არის განსაკუთრებით ჩართული ამ ნაწილში და მას აქვს სია, ასე გაწერილი აქვს პუნქტებად, რა ასაკში, რა წიგნი უნდა მისცეს. მაგრამ ზაღლებს ასევე ძალიან ეშინიათ ინტერესის რუტების. ხმამაღლა იშვიათად კითხულობს 8 წლის ანდრია. მას უფრო მეტად მოსწონს, როცა კლას გარეშე მასალას დედა უკითხავს. თუმცა ზუსტად იცის, რატომ არის მისი განვითარებისთვის წიგნებთან ურთიერთობა მნიშვნელოვანი. კითხოს და კარგად ლაპარაკს. ისაუბრი დედა ჩემი კითხავს ხოლმე ხშირად. ეს დოგმენია და იმიტომ მიჩვენე რომ წიგნი დავკითხო, მაგრამ კომიქსებია და საინტერესოა ძალიან. 7 თებერვალს საქართველოში წიგნის საჯაროდ კითხვის მსოფლიო დღე აღინიშნება, რომლის ფოკუსშიც სწორედ მშობლების ჩართულობა და მათი როლი იქნება ბავშვებისთვის წიგნის კითხვის ჩვევის ჩამოყალიბების პროცესში. წელს პირველად ღონისძიებას შეუერთდება ასოციაცია მშობლები განათლებისთვის, რომელთაც სწორედ წიგნიერების დონის ამაღლებისთვის ან ამ პროცესში მშობლების ჩართულობის მნიშვნელობის გასაზრდელად არაერთი ღონისძიება აქვთ დაგეგმილი. ჩვენი ასოციაციის წევრი მშობლები მიდიან სკოლებში და ხოვენ გაუღან ფართოდ კარი მშობლებს, რათა მათ შეძლონ შვილებისთვის საგანმანათლებლო აქტივობების დაგეგმვა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ხდებოდეს სკოლაში, იმისთვის, რომ ბავშვებმა იგრძნონ, რომ წიგნის კითხვა მათი მოვალეობა კი არ არის, ეს არის სასიამოვნო პროცესი მათი ოჯახებისთვის, მათი მასწავლებლებისთვის და აი რაღაცნაირად ერთობლივი ძალის ხმევით მივაღწიოთ მშობლებმა და მასწავლებლებმა იმას, რომ გავზარდოთ წიგნიერება ჩვენს ბავშვებში. თანამედროვე ბავშვი და წიგნიერება. ეს არის ეროვნული ბიბლიოთეკის დარბაზში დაგეგმილი დისკუსიის თემა, სადაც დარგის სპეციალისტები ისაუბრებენ და იმსჯელებენ იმაზე, თუ რა ფორმით უნდა მოხდეს მოზარდებთან წიგნის კითხვის აუცილებლობაზე საუბარი. პირველი არხის გადაცემა წიგნების თაროს წამყვანი მწერალი ალექსანდრე ლორდგიფანიძე თვლის, რომ მოზარდებში თანამედროვე ლიტერატურის მიმართ ინტერესი მკვეთრად გაზრდილია, რაც მეტწილად იმაზეა დამოკიდებული, თუ რა ფორმით აწვდის ინფორმაციას მშობელი შვილს. პირველი ძალიან მნიშვნელოვანია მაგალითი დაინახოს ბავშვმა. მეორე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მის ყოველდღიურ სივრცეში ფიგურირებდეს წიგნი, იდოს მაგიდაზე, ხედავდეს თაროებზე. ანუ წიგნი არ უნდა იყოს ბავშვისთვის რაღაცა შორეული მიუღწეველი ნივთი. პირიქით უნდა იყოს მუდმივ ხმარებაში მყოფი ნივთი, რათა იყოს ძალიან ახლობელი მისთვის. წიგნის საჯაროდ კითხვის დღე მსოფლიოში ცნობილი ღონისძიება, რომელშიც 100 სხვადასხვა ქვეყნიდან 90 მილიონზე მეტი ადამიანი მონაწილეობს და ერთიანდება საერთო სლოგანის გარშემო. იკითხე ხმამაღლა, შეცვალე მსოფლიო. საქართველო ამ მასშტაბურ ღონისძიებას წელს მეცხრედ უერთდება. როგორც ამბობენ, ბავშვმა შექმნა, ბავშვ გაუჩნდა იდეა, რომ მოდი იცი რა, უბრალოდ ხმამაღლა კი ნუ წავიკითხავთ, არამედ ამ ხმამაღლა კითხვის ცერემონიალს მიუძღვნათ რაღაცა კონკრეტული
კონკრეტული თარიღი. ჩვენ გადავწყვიტეთ გვეთანამშრომლა ისეთ არაჩვეულებრივ ორგანიზაციასთან, როგორიცა მშობლები განათლებისთვის. მართლაც ეს ის ხალხია, რომელიც ბევრს აკეთებს ისედაც წიგნიერების გავრცელებისთვის და ახლა კიდევ ერთი კონკრეტული შემთხვევა მივეცით საბაბი, რომ ეს ყველაფერი გაეკეთებინათ უფრო ორგანიზებულად, გაშლილად. წიგნის საჯაროდ კითხვის მსოფლიო დღეს საქართველოში წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის ინიციატივით აღინიშნება. მნიშვნელოვან თემებზე სასაუბროთ მსოფლიოს ქვეყნები ყოველი წლის თებერვლის პირველ ოთხშაბათს ირჩევენ. იცვლება თემები, სპიკერები, სლოგანები, მაგრამ უცვლელი რჩება იდეა, რომელიც მილიონობით ადამიანს სხვადასხვა ქვეყანაში ერთი დღით კვლავ წიგნის კითხვისკენ უბიძგებს. ხვალ მსოფლიოში წიგნის ხმამაღლა კითხვის საერთაშორისო დღეა. Fantastic.